მოკლედ მოგესალმებით მეგობრებო. დღეს ჩვენი ტრადიციული ტრენინგის დღე არის. მე არ ვიცი პარასკევის მოახლოება, მე თვითონ მიხარია ხოლმე რომ თქვენ უნდა შეგხვდეთ. მართალია ძალიან მხრიდან საუბრობ, მაგრამ მაინც კარგია, როდესაც ჩემი ჯგუფის წევრები სიამონები ჩემოდიან, მისმენენ, შემდეგ შედეგებსაც აკეთებენ და ასე ვთქვათ, ამ ბოლო პერიოდისთვის ბევრი სასიხარულო ამბავი გვაქვს ინვესტიციების მოზიდვასთან დაკავშირებით და ამიტომაც მეხალისება თქვენთან მუშაობა. ასე რომ ასე, დღეს არის პარასკევი, ტრადიციულად პარასკევობით ჩვენ საღამოს 8 საათზე ვატარებთ ტრენინგს იმ ადამიანებისათვის, ვინც არიან პარტნიორები ჩვენი კომპანიის და აქვთ სურვილი ისწავლონ ჩვენ როგორ ვაკეთებთ ამ საქმეს, როგორ ვაკეთებთ ინვესტიციების მოზიდვას, როგორ მუშაობთ კლიენტებთან, როგორ შეიძლება რომ გქონდეს შემოსავალი მანამდე, სანამ კომპანია დივიდენდებს გადაგვიხდის და რა პერსპექტივები გვაქვს და რა წარმატებებს აღწევენ ადამიანები, რომლებიც ჩვენთან ერთად არიან სისტემატიურად. რა თქმა უნდა, შეძლებს და გვარად მათ როგორ შეუძლიათ თავისი ცხოვრებიდან გამომდინარე, ხო? მე დღევანდელი ტრენინგს დავიწყებ, ასე ვთქვათ, ახალი ამბებით, რომელიც ძალიან מחარებს ამ ბოლო დღეებში და მინდა აი ამ აქედან, ამ პლატფორმიდან, მიროპოლის პლატფორმიდან, კომპანიის პლატფორმიდან კიდევ ერთხელ მიულოცო ჩვენს პარტნიორს წარმატების მიღწევა, რომელიც ლიდერის სტატუსით დაგვირგვინდა, ასე ვთქვათ, და მინდა გითხრათ, რომ ლიდერის კვალიფიკაცია არის ძალიან კარგი, სერიოზული და იმის მაჩვენებელია, რომ ადამიანი არის განწყობილი, რომ იმუშაოს და ძალიან დიდ მხარდაჭერას უკეთებს კომპანიას, ეს არის მისი დამადასტურებელი, ასე ვთქვათ, ნაბიჯი და მე მინდა კიდევ ერთხელ მიულოცო თია შუბითიძეს წარმატებები, ლიდერის სტატუსი და ზუსტად ვიცი, რომ აუცილებლად მიაღწევს მაღალ საფეხურებსაც. ლიდერიც არის მაღალი საფეხური, მაგრამ არის ესეთი პრესტიჟული კვალიფიკაცია, რომელსაც ქვია ექსპერტი და თვითონ სახელიც ისეთია, რომ ადამიანი, როდესაც კომპანიაში მუშაობს და ექსპერტის სტატუსით არის შეფასებული, ეს ნიშნავს, რომ ის არის პროფესიონალი და ამიტომ მინდა, რომ მას უსურვოეს. გარდა იმისა, რომ თიამ ამ კვალიფიკაციას მიაღწია თავისი შრომით აბსოლუტურად, აქვე არის აღსანიშნი ის, რომ თია არ ცხოვრობს საქართველოში, დღეს იგი არის საზღვარგარეთ, იტალიაში, ყველაზე ასე ვთქვათ, ცხელ წერტილში, სადაც პანდემია და ასე შემდეგ იყო ამდენი თვეების განმავლობაში და მიუხედავად ამისა, თვითონ და მისი გუნდის წევრები სულ აქტიურად მუშაობენ ჩვენთან ერთად, აქტიურად არიან ჩართული ამ პროცესებში, თავიანთ საქმესაც ძალიან კარგად ართმევენ, თავს რისთვისაც იქით არიან და პლუს აი ასე ბიზნეს საქმიანობაში წარმატებებს მიაღწიეს. ძალიან მოხარული ვარ. მიხარია, რომ ჩვენს გვერდით არის თია შუბიციძე თავის გუნდთან ერთად. ახალი პარტნიორები შემოგვიერთდნენ ამის მერე, ნუ არ ვიცი, ესე იგი, ფაქტიურად აი ეს მინდა გითხრათ, რომ მისი მე გამოუქვეყნე მას მოლოცვა კომპანიის მიერ, აი ექსპერტი წამოვც და დაუცებად გახდება თია ექსპერტი, ხო? ლიდერის სტატუსთან დაკავშირებით და ძალიან დიდი გამოხმაურება პოვა სხვათა შორის აი ამ გამოქვეყნებულმა კვალიფიკაციამ, იმიტომ რომ ადამიანები მიხვდნენ, რომ ეს პიროვნება სერიოზულად მუშაობს ევროპაშიც, თავის საქმესაც აკეთებს, ბიზნესაც მშვენივრად ართმევს თავს და ადამიანებს ისიც სტიმული ეძლევათ, როცა სხვის წარმატებას ხედავენ. მის გარშემო ყველას ეძლევა სტიმული, რომ თურმე შეუძლებელი არაფერი არ არის, არც პანდემიის დროს, არც ისე, არც ასე, ну и როგორ გითხრათ, ასე რომ რამდენიმე ქვეყანაზე ვიბრძვით, რომ ვიმუშაოთ, ეს არის იტალია, ეს არის თურქეთი, ეს არის საქართველო და აი ამ სამივე ქვეყანაში მეგობრებო, სერიოზული გაფორმებები და ინვესტიციების მოზიდვას აკეთებს ეს ადამიანი და მიხარია, რომ ეს ყველაფერი ასე არის. აი სწორედ სხვათა შორის ამ წარმატებამ და ამ შედეგმა ერთ-ერთ მნიშვნელოვან თემაზე მიმიყვანა, რომელიც მე მინდა დღეს ხაზგასმით გავიაროთ დღევანდელ ტრენინგზე. ეს იცით რა თემა არის, აი მე პირდაპირ გეტყვით. რა მუშაობს ყველაზე მეტად მე, რასაც ახლა უყურებ ამ ხელა დისტანციაზე. ვართ მხოლოდ ონლაინში, ხო, ჩვენ ერთმანეთს ვერ ხვდებით. და ადამიანები მე მირეკავენ მისი სახელით, თია სახელით. ჩვენ აქედან ვაწარმოებთ მოლაპარაკებებს, იქიდან, მაგრამ ეს ადამიანები ყველა არიან მომზადებული, მინდა გითხრათ.
და ამ ადამიანებს აქვთ ძალიან დიდი, როგორ გითხრათ, მოკრძალება, მოწიწება, მოსმენისთვის მზად არიან, რომ დარეკავენ თან გისმენენ და თან რასაც ეუბნები, ყველაფერს აკეთებენ და ასრულებენ. რატომ ხდება ასე? როგორ ფიქრობთ თქვენ? არიან ერთნი, რომლებიც ჩემთან ურთიერთობაში არიან და ბევრს ვესაუბრები და ბევრს ლაპარაკობთ ამ თემებზე, მაგრამ რატომღაც ისინი ნაბიჯებს არ დგამენ და არიან მეორენი მაგალითის სახით, ვინც მაგალითად თია შუბითიძეს მიერ არიან რეკომენდირებული, რომ მათ უნდა აიღოს ტელეფონი, თვითონ დარეკოს ქალბატონ ზია კერესელიძესთან, თვითონ მოინდომოს, თვითონ გააკეთოს, თვითონაც საქმის ყურშია თიასგან და პლუს ჩემგანაც იღებს კონსულტაციებს და ასეთი სახით ერთ დღეში და დღენახევარში გადაწყვეტილებას ღებულობს. მე მესმის თიას მადლიერება ჩემს მიმართ და გუნდის მიმართ, მაგრამ იცით რა არის ამ ადამიანებთან, რომ მას პროფესიონალურად ნამუშევარი არ ქონდეს, ისინი ჩემი საუბრის მერე დღენახევარში გადაწყვეტილებას ნამდვილად ვერ მიიღებენ. არ მიიღებენ. აი სწორედაც აქ მუშაობს ერთი მნიშვნელოვანი თემა და დღეს მე ამ თემაზე ხაზგასმით ვისაუბრებ, თუმცა ჩვენ ახლა დავიწყებთ ტრენინგს, ტრადიციულ ტრენინგს და მე თქვენ აგიხსნით აი ამ ტრადიციულ ნაბიჯებში, უბრალო ნაბიჯები როგორ მივახციოთ წარმატებას, რომელიც არის ჩვენი ტრენინგების სათაური ყოველ პარასკევს, აი ეს უბრალო ნაბიჯი არის ერთი კიდევ მნიშვნელოვანი ნაბიჯი, რომელიც აკეთებს ძალიან სერიოზულ შედეგს. აი რა არის ეს, ამას ახლა ცოტა ხან საიდუმლოდ შევინახავ, დავიწყებ ახლა ტრენინგს და მე გეტყვით, რას ნიშნავს მომზადებული ადამიანი იმისათვის, რომ მოგისმინოს და იმისათვის, რომ გადადგა შემდეგ ნაბიჯები. აი რას აკეთებს ამ მომენტში სპონსორი? რას აკეთებს ეს სპონსორი ისეთ რას ეუბნება ოქროს სიტყვებს? რაღაც ოქროს შეთავაზებები აქვს? არა, რა თქმა უნდა, ის ადამიანი უკვე მზად მოდის ამისთვის და აი რა თამაშობს ძალიან დიდ როლს აი ამ მომენტებში, ამას მე თქვენ აგიხსნით. მოდით გადავიდეთ შემდეგ ნაბიჯზე და პირველ რიგში ჩვენს ახალ პარტნიორებს, დღეს ჩვენ ახალი პარტნიორები ყავს ტრენინგზე და ჩვენს ახალ პარტნიორებს აუხსნათ და ასე ვთქვათ, ვაჩვენოთ ის მარტივი ნაბიჯები, რომლითაც შეიძლება რომ მათ სანამ დივიდენდებს მიიღებენ ჩვენი ინვესტორები და სანამ ეს პროცესები დაიწყება, მით უმეტეს გუშინ წინ ახალი გაფორმებული ვინც არის და შემოსულია ჩვენთან პარტნიორად, რა შეიძლება მათ ციკეთე მიიღონ ჩვენი კომპანიისგან, Skyward Community-სგან, რას გვთავაზობ ჩვენი კომპანია, რა არის ეს მარკეტინგი, რომლითაც ისინი აინტერესებენ თვითოულ აქციონერს და თვითოულ ინვესტორს და რატომ არიან ასე ძალიან მონდომებული ეს ინვესტორები, რომ მათი სიხარული და მათი გადაწყვეტილება გააგებინონ ძალიან ბევრს. რატომ ხდება ეს, ხო? დაინტერესება და мотиваცია საკმაოდ დიდია, მეგობრებო. ერთი, რომ რა თქმა უნდა ყველას მოწონს ეს პროექტი, ვინც უკვე არის პარტნიორი, ეს ნიშნავს, რომ მას ეს უკვე მოსწონს, მას მოსწონს ეკოლოგიური გარემო დედამიწაზე და ჩვენს ქვეყანაში, მას მოსწონს ჩვენი შულებისთვის უნიკალური ლამაზი მომავალი, ეს ახალი ინოვაციური ტრანსპორტი, სტრატეგიული განვითარებები, ახალ ეტაპზე გადასვლა სამყაროს და ასე შემდეგ. აი ამ პროექტით, სხვათაშორის ამ ბოლო პერიოდში, ბოლო ექვსითვე ავიღოთ, ყველაზე მძიმე პერიოდი გაიარა მთელმა მსოფლიომ, არა მარტო ჩვენმა ქვეყანამ, ჩვენს ქვეყანაში დღეს არის ძალიან დიდი ეკონომიკური კრიზისი, იცით რა, ამ თემებზე ლაპარაკმა ძალიან ბევრს უდიდესი სტიმული მისცა, რომ უფრო აქტიურად ეცხოვრა და აქტიურად ეგუშავა. როცა ხედავენ ჩვენ რა თემებზე ვმუშაობთ, ჩვენი თემები ეხება ჩვენს მომავალს, ჩვენს ყვალინდელ დღეს, ჩვენს ლამაზ ცხოვრებას, ჩვენს განვითარებას, ახალ პერსპექტივებს, ახალ სამსახურებს, ახალ სპეციალობებს და ადამიანებს უხარიათ, როცა გისმენენ. და მათ ეძლევათ სტიმული, მათ უნდათ რომ ამ გარემოში იტრიალონ ჩვენთან ერთად. გამიგეთ? აი ახლა ამ ჩვენ პარტნიორებს მივესალმები, ახალ პარტნიორებს, რომლებმაც გადაწყვეტილება მიიღეს და პირველ რიგში მათ მიიღეს გადაწყვეტილება, რომ დღეს შემოსულიყვნენ ვებინარზე, ჩამოტვირთეთ მიროპოლისის პროგრამა და უნდათ რომ მოგვისმინონ. მოდით და მოვისმინოთ, ხო, რას ვაკეთებთ ჩვენ აქ? და როგორ შეიძლება გაგიმარტივოთ და მარტივად გაჩვენოთ ჩვენი მუშაობა რას მოიცავს, ხო? აი მაგალითად ეხლა ჩვენს კომპანიას ყავს დირექტორთა საბჭოს წევრები, ეს არის მართლობითი საბჭო, გაცავთ მართლობითი საბჭოს წევრები, რომლებიც არიან სხვადასხვა ქვეყნიდან. ერთი არის მაგალითად ახალგაზრდა დირექტორთა საბჭოს წევრი, ეს არის ალექსეი სუხადოვი, რომელიც არის ჩელიაბინსკიდან, არის ერთ-ერთი წევრი სლოვაკიიდან, ეს არის ფრანტიშეკ სოლარი,
არის ერთ-ერთი წევრი ირინა ვოლკოვა, რომელიც არის ლატვიიდან, ხო? არის ბატონი მასლოვი, ვლადიმერ მასლოვი, ექსპერტია, იურიდიული ექსპერტია, მოკლედ ძალიან მაღალი დონის პროფესიონალი პიროვნება, რომელიც არის მაგალითად ესტონელი, ხო? და ასე შემდეგ, იქ ტექნიკური დეპარტამენტის ხელმძღვანელი არის ირინა ვოლკოვას მეუღლე, ვლადისლავი, ხო, ვოლკოვი. და უკეთ ასეთი პროფესიონალი ადამიანები მართავენ ჩვენს, ასე ვთქვათ, კომპანიას, ხო? ჩვენს კომპანიას, რომელსაც დღეს Skyward Community ქვია. და ეს პროექტი, ეს კომპანია ახორციელებს მუშაობას ანატოლი უნიცკის ინოვაციური ახალი სატრანსპორტო სისტემების, რომელსაც ქვია სიმებიანი ტრანსპორტი ქართულად, რუსულად, რუნეი ტექნოლოგიი, ხო, აი ამ ახალი პროექტის ანატოლი უნიცკის საერთო წილის 32%-ის სააქციო ფასიანი ქაღალდების გაყიდვას ახორციელებს ბაზარზე. 5 წელია რაც მიმდინარეობს ეს პროცესი და თავისი წილის 32%-ია გამოტანილი 5 წელს განმავლობაში გაყიდვაში სააქციო პაკეტები, რომელიც თქვენ შეიძლება თქვენი არჩევანის მიხედვით და სხვათა შორის გილოცავთ, რომ ამ აქციაში მოასწარით და იყიდეთ ეს პაკეტები არაჩვეულებრივი შეთავაზება და საჩუქარია, მინდა გითხრათ. და აი ამ პროცესებს მქონდა თავისი ეტაპები გასავლელი, ეს იყო 5 ეტაპად დაყოფილი პროექტი, ყველა ეტაპზე თავისი რაოდენობა უნდა გაყიდულიყო. დღეს ჩვენ ვართ მეგობრებო 14 ეტაპზე და სულ ერთი ეტაპი დაგვრჩა, ასე ვთქვათ, მისაღწევი უნდა მივაღწიოთ 15 ეტაპამდე, შემდეგ 15-ე გავიაროთ და მისი დასრულებისას უკვე სხვა ეტაპზე გადავა კომპანია. ეს სხვა ეტაპი იქნება საერთაშორისო ბირჟა, ეს სხვა ეტაპი იქნება ახალი, ასე ვთქვათ, გეგმები, ახალი პერსპექტივები, აბსოლუტურად სხვა ეტაპზე გადავა კომპანია. თუმცა აი ამ წლების განმავლობაში ანატოლი უნიცკის კეთილინები ძალიან ბევრი სიკეთე გაკეთდა იმ კუთხით, რომ იყვნენ აქციონერები, რომლებსაც აუნაზღაურდათ, ვთქვათ, პირველები, ვინც დაუდგნენ ხარში ანატოლი უნიცკის, როდესაც აბსოლუტურად ნულოვანი იყო მდგომარეობა, საერთოდ არაფერი რომ არ იყო ჯერ გააკეთებული, აშენებული და ასე შემდეგ, მაგრამ მათ გააკეთეს პროექტის მხარდაჭერა და აი ამ ადამიანებს მიეცათ საშუალება პირველებს, რომ თუ კი უნდათ მათ გაიყიდათ თავიანთი სააქციო პაკეტები, ანატოლი უნიცკიმ Skyway კომპანიის ჯგუფმა უკან შეისყიდა სააქციო პაკეტები და მათ მოგების სახით გადაუხადა ახალი დისკონტებით, ის კი დიდი დისკონტით, ასე ვთქვათ, ღირებულება, ხო? ასევე იყო პენსიონერებთან დაკავშირებით, აი მაგალითად წელს იანვრიდან მოყოლებული 70-ის პლუსით, ვინც არის ასაკში, ვისაც უნდა რომ თავის სააქციო პაკეტი გაყიდოს და ასე ვთქვათ, ფული სახით აიღოს ანაცხოვრება, ისინი ასე ვთქვათ დიდი მოგების სახით იღებენ ამ ანაზღაურებას და ნელ-ნელა მიდის ეს პროცესები. შემდეგ ივლისის თვეში, სრულიად ახალია ყველა ეს ინფორმაცია, რასაც მე ვამბობ, ივლისის თვეში იმათვისაც ერთი წლის წინ შეთავაზება ჰქონდათ გაეცვალათ თავისი პაკეტის, თუ ჰქონდათ მათ 100,000 აქციის შემადგენლობის პაკეტი, მათ შეძლოთ გაეცვალათ ტოკენების რაღაცა რაოდენობა, შემდეგ ეს რაღაც რაოდენობა იყო 2000 ტოკენი, დაეცადათ ერთი რამდენიმე თვე, დაახლოებით ერთი წელი წინ იყო ეს და 1 ივლისიდან დაიწყო სწორედ აი ამის რეალიზაცია. ესე იგი, ეს რას ნიშნავს? ახლა მე ეს იმიტომ მოვიყვანე, მაგრამ ეს ნიშნავს, მეგობრებო, რომ ყველა ის პროცესები, ყველა ის ხელშეკრულებები, ყველა ის გაჟღერებული წინადადებები და შეთავაზებები, რაც ანატოლი უნიცკის აქვს თავის პროექტთან დაკავშირებით, ნელ-ნელა ყველაფერი ხორციელდება ეტაპობრივად. მე სხვათა შორის გამოგიგზავნით, ჩავაგდებ მულს, სადაც ახალი ინტერვიუ არის კიდევ ანატოლი უნიცკის და ამ ინტერვიუში დეტალებში ხსნის, რა პროცესები მიმდინარეობს, როგორ მიდის მუშაობა, რა პერსპექტივა იმარი დაახლოებით რა დროში შეიძლება ადამიანები ელოდნენ, რას ელოდნენ და ასე შემდეგ. თავარი ციტრა არის ის ადამიანები, რომლებიც ძალიან აქტიურად არიან ჩვენთან ერთად, რომლებსაც ძალიან უნდათ რომ სწრაფად მოხდეს ეს დასრულება 15 ეტაპის, სწრაფად გავიდეთ ბირჟაზე, სწრაფად მივიღოთ მოგება, მოკლედ გავიმარჯვოთ, უფრო სწრაფად მოხდეთ ჩვენი გამარჯვებები, ხო? ისინი თვითონ მონაწილეობენ ამ პროცესებში და მინდა გითხრათ ახლა ახლების საყურადღებოდ ვამბობ, რომ თუ კი თქვენს ჩვენსავით ძალიან აქტიურად მიიღეთ მონაწილეობას ამ პროცესებში, ჩათვალეთ, რომ თქვენ ძალიან დიდ საქმეს გაკეთებთ. ერთი ის, რომ დავაჩქარებთ ყველა ერთად ამ პროცესებს და მეორე ის, რომ
ყველა იმ პროცესებში, სადაც ჩვენ მხარდაჭერას ვაკეთებთ კომპანიის, ყველა ის ნაბიჯი, რასაც ჩვენ მუშაობას ვეძახით, ამას ქვია ძალიან სერიოზული და ესეთი მიდგომა და მუშაობა, ხო, კომპანიის და პროექტის მიმართ, ეს ყველაფერი არის, მეგობრებო, ანას ღაურებადი. და ანატოლი უნიცკის აქვს პროცენტული დარიცხვა მარკეტინგის საქმე ყველა აქციონერზე, ყველა ინვესტორზე. თუ კი ჩვენ სერიოზულად მიუდგებით ამ საკითხს, ისწავლით და იმუშავებთ, ეს ანას ღაურებები თქვენს გეკნებათ. და თუ კი ჩვენ ავიღებთ ახლა საქართველოს ბაზარზე, დღეს რა ხდება, ხო? მინდა გითხრათ, რომ ჩვენი პროექტის, აი, community-ა, ეს კომპანია საქართველოში დღეს ძალიან დიდ სტარტს იღებს, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ 3 წელი ვმუშაობთ. ეს აქვს უდიდესი სტარტი, იმიტომ რომ მე მქონდა რამდენიმე ორგანიზაციასთან გასაუბრება, ჩვენ საკითხებთან დაკავშირებით შევხვდით და ნამდვილად ხაზგასმით აღნიშნეს, რომ დღევანდელ დღეს, რასაც თქვენ აკეთებთ, რა შემოსავლების არის თქვენ კომპანიაში, რა ანას ღაურების გეგმას თქვენ გაქვთ, ეს არის უნიკალური საშუალება თითოეული ადამიანისთვის, ვინც საქართველოში ცხოვრობს, რომ ფეხზე დადგეს. აი ამ ეკონომიკური კრიზისების, ამ პანდემიების, ამ შემცირებების, ამ ბიზნესების, კერძო ბიზნესების დახურვებისა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, აი ამის ფონზე ხართ ძალიან გამარჯვებულები, რომ აი ესეთი სახით შეგვაქეს და ვარ ძალიან ბედნიერი, მქონდა შეხება ბოლო დღეების განმავლობაში პიროვნებასთან, რომელსაც აბსოლუტურად აქვს შესწავლილი ბაზარი, ამ საქმეზე მუშაობს და უდიდესი ხება დიდება მივიღეთ, მეგობრებო. რომ მინდა გითხრათ და ყველანაირად ვარ დახარებული. უბრალოდ თუ კი ჩვენ ამას გამოვიყენებთ, ჭკვიანურად გამოვიყენებთ, რომ ესე იგი ჩვენ ეს ბერკეტები, რაც ჩვენ ხელში გვაქვს დღეს, ეს ბერკეტები, ეს მარკეტინგი, ეს პროგრამა, ეს აქციები, ეს მშენებლობა დუბაიში და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი იმდენად რეალური პროცესია, სწორად ვისწავლოთ, გავაკეთოთ და ჩვენ ამაში ანაზღაურება მივიღოთ, რომ თქვენ გეკნებათ სერიოზული სამსახური ხვალდაზეკ. მე მინდა რომ ეხლა ხანგრძლივი იყოს შესავალი, მაგრამ მე მინდა რომ ბევრი ადამიანისთვის გასაგები გახდეს. ძალიან ბევრი ადამიანი დღეს სამსახურსაც ეძებს და სამსახურსაც კარგავს. ძალიან ბევრს ჰქონდა არაჩვეულებრივი ბიზნესი, მაგრამ აღარა აქვს დღეს, ან თუ აქვს და არის ფაქტურად მინუსებზე მუშაობენ და ძლივს ამოდიან ამ სიტუაციები და ზოგი ვერც ამოდის, უკან მიდის. აი ყველაფერი ამის ფონზე მინდა გითხრათ, რომ უდიდესი ხება მივიღეთ აი ამ თემებთან დაკავშირებით და თუ კი დღემდე კიდევ ვერს აღჯეროდა რა ეტაპზე იყო SkyWay-ის ტრანსპორტი, დღეს ნამდვილად უკვე ჯერათ, როცა პანდემიის დროს, როცა მსოფლიოში ბევრი რაღაცა ჩერდება და ჩვენი კომპანია იზრდება და წინ მიდის და მშენებლობაც მიდის და ყველაფერი არის წინ წასული პროცესი და ჩვენზე კარგათაც ესმოდათ და შევიდნენ და ყველა საიტებზე ნახეს ინფორმაციები თუ რა ხდება ანტოლი უნიცკის გარშემო, ნუ აი გულწრფელად გეუბნებით, არ ვაჭარდებ, უდიდესი ხება მივიღეთ, რომ ოჩახ თქვენ. ოჩახ თქვენ, რომ აი ასეთ კომპანიაში ან როგორ მიაგენით, ან როგორ ახერხებთ, ან რა იცით ამდენი, რომ თქვენ ესე იგი ამ ინვესტიციების მოზიდვაზე დღევანდელ დღეს ასე აქტიურად მუშაობთ და გაქვთ ესეთი შედეგები. გამიგეთ ჩემო ძვირფასებო და აი როგორც იმ ადამიანმა შემაქო, მეც მინდა თქვენ შეგაქოთ და მოგილოცოთ, რომ ძალიან ძლიერი გუნდი ყავს. ასე რომ მოინდომეთ, რომ უფრო მეტი გავაკეთოთ და ჩვენს ახალ პარტნიორებს მივეხმაროთ ჩვენ რაც ვისწავლეთ და ვიცით. ჩვენ აუცილებლად უნდა ვასწავლოთ ახლებს, რომ გავზარდოთ სისტემა და უფრო გაძლიერდეთ და გაძლიერდეთ და მათაც გქონდეთ შემოსავალი, იმიტომ რომ მათ ამის სურვილი უკვე აქვთ, ხან ისინი დღეს ჩვენ გვესწრებიან ტრენინგზე, ხო? ასე რომ ჩემო ძვირფასებო, ძალიან მარტივია ის ნაბიჯები, რომელიც უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ჩვენ ამ პროექტში შემოსავალიც გქონდეს, სხვასაც გავაგებინოთ, რაზე ვმუშაობთ. მაგრამ ცოტა არის სწავლა საჭირო. აქ ეხლა ჩვენ მაგალითად სლაიდების სახით კომპანიის ერთ-ერთმა მართულობით საბჭოს წევრმა ფრანცისკო სოლარემი სტანდარტული შაბლონური თემატიკა მოგცა თავისი სლაიდები და გითხრა, რომ ყველა ახალს აუხსენით, რომ აი ეს აქ რაც წერია, აუცილებელი და საჭიროა რომ იცოდეს. თუმცა აქ არის ბევრი მასალა და შეიძლება ეხლა რომ უყურებ თქვენ ამას, თულად მოგეჩვენოთ. არ არის არაფერი რთული, ეს არის ყოველდღიური საქმიანობა, რომელსაც შეიძლება ისედაც აკეთებთ, ისედაც აკეთებთ ამას. მაგრამ მოდით შევხედოთ ჩვენს ჭრილში, რა უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ჩვენს გქონდეს შემოსავალი, რა უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ეს პროექტი 15 ეტაპი მალე დახურო და გადავიდეთ ახალ ნაბიჯებზე, რასაც ქვია საერთაშორისო ბირჟა და ასე შემდეგ, რომ ჩვენ აქციებმა რეალიზაცია ნახონ და გავიდეს უკვე.
და ჩვენ უკვე დიდი მოგებისთვის, რასაც ვოცნებობდით, უკვე ეს ახდენილი ოცნება იყოს, ხო? ჩვენ ბიზნესს მივაღწიოთ, ასე ვთქვათ, ხო? Ну, პირველ რიგში რომ მადლობა მოუხადეთ იმ ადამიანებს, თქვენ ვინც თქვენ მოგიწვიეთ და თქვენ დღეს ხართ პარტნიორები, ეს მოწვევა რომ არ ყოფილიყო თქვენ დღეს აქ არ იქნებოდით და არ იქნებოდით ასეთი მსხვილი კომპანიის და მსხვილი საინვესტიციო ფონდის წევრები და ამავე დროს ასე ქვია აი ამ პროცესს, როდესაც თქვენ გაიგეთ ამის შესახებ, მათ გააკეთეს მინიმუმ დაპატიჟება ადამიანებისა, ვინც ჩათვალეს რომ გაიგებდნენ ამ თემას და ისინი არ შეცდნენ, იმიტომ რომ თქვენ აქ ახართ და თქვენ ეს გაიგეთ, ხო? აი ზუსტად ასე, თუნდაც ინტუიციურად, თუნდაც გავიხსენოთ, ვინ შეიძლება რომ მიიღოს ეს თემა ჩვენგან, ვინ არის ამისთვის მზად, თუ არ ვიცით ვინ არის მზად, ხო? შეგვიძლია ყველას უთხრათ, ყველას უთხრათ რომ ასეთი უნიკალური პროექტის თანამშრომლები ვართ, რომ ჩვენ აქ ვსწავლობთ, რომ ჩვენ აქ ვითარდებით, რომ ყველაფერი მიდის წინ, რომ ჩვენ ვაშენებთ ლამაზ და ახალ მომავალს ჩვენი შვილებისათვის და საქართველოში რომ იყოს ეს, ვიბრძვით ამისთვის, რომ გაგვცნოთ წარმომადგენლობა და რომ შევაწუხოთ, ასე ვთქვათ, ჩვენი მთავრობა და ისეთი ბერკეტები მოძებნოთ, რომ ჩვენს ქვეყანაშიც დადგეს, ასე ვთქვათ, 21-22 საუკუნის ინოვაციური სატრანსპორტო სისტემების დრო. და რატო უნდა დაიწყოს მაინც და მაინც არაბეთიდან და დუბაიდან და გერმანიიდან და იტალიიდან, როცა შეიძლება რომ საქართველოს შეიძლება იყოს ერთ-ერთი პირველი ქვეყანა. გამიგეთ? აი თქვენ ეს ამბიცია უნდა გქონდეთ, თქვენ უნდა გქონდეთ ეს შინაგანი მდგომარეობა, შეიძლება ადამიანს არ ეუბნები ზუსტად ამ სიტყვებს გამარჯობა და მოდი და მე და შენ შევხვდეთ და გეპატიჟები სადმე პრეზენტაციაზე ან ვებინარზე, არამედ უბრალოდ ესაუბროთ აი ამ თემაზე და ის მიხვდება რომ თქვენ რაღაც უნიკალურ საქმეს ემსახურებით და მისგან წამოვა სურვილი რომ ის მოვიდეს და მოგისმინოთ. ამ იმპულსში გთხოვს რომ ინფორმაცია მისცე, ან შემდეგ ხვდებათ და თქვენ ამ ინფორმაციას აძლევთ. მოკლედ ჩვენ ბევრიც რომ ვილაპარაკობთ ამ თემაზე, ამას ყველაფერს ქვია დაპატიჟება. თუ ჩვენ არ დავპატიჟეთ მეგობრებს, არ აუხსნით ჩვენს ახლობლებს, სად მუშაობთ, სად ვართ, ხო? არ ვილაპარაკებთ ამ თემაზე ყოველდღიურად. დღეში რამდენიმე წუთი მაინც არ ვილაპარაკებთ, ჩათვალეთ, რომ ეს საქმე არასოდეს არ გამოდივართ. თუ თქვენ მოგწონთ ეს საქმე, თუ თქვენ გახდით ინვესტორები და თუ თქვენ უკვე ამ თემაზე, აი ამ ტრენინგის მერე თუნდაც ოჯახის წევრებთან ისაუბრებთ, ხალ მეგობრებთან ისაუბრებთ, ზე კიდევ ვიღაცასთან ისაუბრებთ, ისაუბრეთ ამ თემაზე. უბრალოდ თქვი თქვენ სად მოხვედით და რა გააკეთეთ. და შემდეგ უკვე შეიძლება რომ ის ადამიანები ჩააყენოთ საქმის ყურში იმ ვიდეო მასალის საშუალებით, რომელიც უხვად აქვს ჩვენს კომპანიას, უხვად, იმიტომ რომ მასალები დღეს ნამდვილად აღარ არის დეფიციტში. მეგობრებო, სხვადასხვა ენაზე არსებობს ვიდეო მასალა, რომელსაც ადამიანები უყურებენ, უსმენენ სიამოვნებით, როგორც ფილმებს, აი ესე საინტერესო ფილმებს უყურებენ და შემდეგ ღებულობენ გადაწყვეტილებას. ხო, ესე იგი პირველი ნაბიჯი, აი ეს მარტივი ნაბიჯი არის მეგობრებო დაპატიჟება, როდესაც ადამიანს ეუბნებით, რომ ასეთ უნიკალურ საქმეს ემსახურები და მინდა ამის შესახებ შენ ჩაგაყენო საქმის ხურში, ამას დაპატიჟება ქვია. მეორე ის არის, რომ ამ ადამიანს უნდა მივცეთ მასალა, მithumetes როდესაც ახალი ხარ და შენ ამის შესახებ არ ყვები, სწორად და კომპეტენტური არ ხარ, ჯერ არ ახარ ამისთვის, და არაფერი არ არის საშიში. თქვენ გაქვთ მასალა, რომელიც თქვენმა სპონსორმა გადმოგიგზავნეთ, იგივე მასალა დააკოპირეთ, გადაუგზავნეთ და უთხარეთ, აი თქვენ უყურეთ აი ამ ფილმს და შემდეგ ვისაუბროთ მე და თქვენ ამის შესახებ. შენ მარტო უყურე. ისიც რა, ერთი ნაბიჯი უკვე გაკეთებული გაქვთ იმ ადამიანმა, მასალა ნახა, გაეცნო და შეიძლება გითხოთ და მე რა, მე რომ ეს ვნახე. აი მოდი და შევხვდეთ ამ თემასთან დაკავშირებით. ყოველ შემთხვევაში არ მოგიწიათ მასთან არ პრეზენტაციის ჩატარება, არ მოგიწიათ მასთან ახსნა განმარტებები, იმიტომ რომ არ ახართ ამისთვის თქვენ მზად, იმიტომ რომ ხართ ახალი და ძალიან კარგადაც ადამიანი დააინტერესებთ. გამიგეთ? რამდენიმე მასალა, რომელიც ძალიან აინტერესებს ხოლმე ადამიანებს და გინდათ არ დააინტერესოთ, მაინც უნდა შეხვდეთ. აი რატომ არ დააინტერესა, იმაზე ისაუბრებთ. გამიგეთ? ესე იგი შეხვედრა ყველა შემთხვევაში შეხვდება. მეორე ნაბიჯი ადამიანს მისცე მასალა და გააცნო პრეზენტაციები, ეს არის მეორე ნაბიჯი, მეგობრებო. მესამე ნაბიჯი არის შემდეგი ზარი, ესე იგი მას მოეწონა ეს, თუ არ მოეწონა, ყველა შემთხვევაში ნიშნავს შეხვედრას. რატომ არ მოეწონა, მოდი ვისაუბროთ ამ თემაზე, რატომ მოეწონა, მოდი ვისაუბროთ ამ თემაზე, ხო? და თქვენ ხვდებით ამ ადამიანს, ან ხვდებით სადმე არა აქვს მნიშვნელობა კაფეში, ყავაზე და ასე ვთქვათ, ბუნებრივ გარემოში და სივრცეში დღეს ძალიან არის, ასე ვთქვათ, მიღებული არის
პარლამენტის ხდომების კი ბუნებაში ტარდება და არავის არ გაუკვირდება, რომ თქვენ ბუნების წიაღში სადმე თუნდაც სკვერში დაპატეჟოთ თქვენი მეგობარი, ნამდვილად არავის ეს უკვე აღარ უკვირს და სულ არ არის საჭირო ამის ოფისები და რაღაც სპეციალური გარემო, იმიტომ რომ კიდევ მეორე მთავრობის სამთავრობო შეხვედრებით დღეს ხდება ღია სივრცეში, ღია ცის ქვეშ. ამიტომ თქვენ მიმართეთ ასეთ გზებს, მოძებნეთ საინტერესო კაფე, ბაღი, სკვერი, სადაც გადახურულია და ლამაზია და სიწმანდე და ხმაური არ არის და ჭამასმა არ მიდის და ასეთი პროცესები არ მიდის, შეარჩიეთ ეს გარემო და დაბადეთ ეს ადამიანი და ისაუბრეთ ამ თემაზე. თუ თქვენ მიგაჩნიათ, რომ ვერ გაუძღვებით ამ საუბარში ამ თემას, აუცილებლად წაიყვანეთ თან დაბადეთ თქვენი სპონსორი. დაბადეთ, წაიყვანეთ. თუ შორს არის ვირტუალურად, ახლა ვთქვათ, იტალიაში არის თქვენი სპონსორი და ასე შემდეგ. არც ეს არის პრობლემა, იმიტომ რომ ყველა თქვენს ზემგომ სპონსორს ყავს კიდე თავისი მომწები და ბოლოს და ბოლოს საქართველოს ყავს ლიდერთა საბჭო. არამედ რომ ამაზე უარს არ გეტყვით, თქვენ შეგიძლიათ მიმართოთ ლიდერთა საბჭოს წევრებს, სთხოვოთ და აი ამ შეხვედრას ერთად ჩაატარეთ წყვილში, ასე ვთქვათ, ხო? და აი ამ შეხვედრის ამ მესამე ნაბიჯის შემდეგ აუცილებლად შედგება შეხვედრა, რომელსაც ჰქვია მეგობრებო, უკვე დაინტერესებულ ადამიანთა საუბარი და უკვე საქმიანი შეხვედრა. გამიგეთ? აი ახლა აქვე მინდა მე თქვენ შეგწყვეტით, რომ ერთ-ერთ თემაზე გავამახვილებ ყურადღებას მეთქი და აქვე მინდა ხაზგასმით თქვა. თქვენ როგორ ფიქრობთ? თუ კი ადამიანს ეპატეჟებით სადმე? ან ვინმე გინდათ გააცნოთ, ეს იქნება სპონსორი თუ ლიდერთა საბჭოს წევრი? ნუ ყოველ შემთხვევაში მოდი დავარქვათ კომპეტენტური პირი, რომელთან ერთადაც თქვენ შეხვედრაზე მიხვალთ. არა იმიტომ რომ თქვენ ვერ ერკვევით, არამედ იმიტომ რომ ის არის კომპეტენტური და მნიშვნელოვანი ადამიანია თქვენ ცხოვრებაში. როგორ უნდა უთქვა თქვენს ახლობელს ან მეგობარს, რომ აი ეს პიროვნება, ვისაც თქვენ გააცნობთ, ვინ არის ის თქვენთვის? აი როგორ უნდა უთხრათ მაგალითად, იცით? აი ამ მომენტს, როდესაც შენ გინდა შენი ინფორმაციის შემდეგ, შენი გაგზავნილი ვიდეო მასალის შემდეგ, ადამიანი უფრო მეტად დაინტერესდეს და სადღაცას ნდობის ფაქტორი გააძლიერო, როცა უცხო ადამიანს ახვედრებ ან მოყავს იმისათვის, რომ კომპეტენტური იყოს და გააცნოს უფრო სწორად ინფორმაცია, ხო? რა უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ მან ნდობა მოიპოვოს აი ამ უცხო ადამიანმა? შუბზე არავის არაწერია, ვინაც წარმოადგენს, ხო? პარლამენტის წევრობა და მთავრობის წევრობა ამაში საჭირო არ არის, მეგობრებო. აქ არის ლაპარაკი ელემენტარულ ადამიანის წარდგინებაზე. აი ადამიანის წარდგენას ქვია, მეგობრებო, გაუკეთოთ პრომოუშენი პიროვნებას, ვისაც ჩვენ გვინდა, რომ ჩვენ მახლობლებმა, ჩვენ ოჯახის წევრებმა თუ ჩემმა მეგობრებმა მას მოუსმინოს. აი წარმოიდგინეთ, თქვენ სცენაზე გამოდის პიროვნება და უბრალოდ აცხადებენ სახელსა და გვარს. ადამიანს ებადება ესეთი კითხვები: ან რატომ არის ის სცენაზე, ან რატომ უნდა მოუსმინო ახლა მე ამას, ან ეს ვინ არის საერთოდ, რომ გამოდის და მე რაღაცას მიკითხავს ლექციას სცენიდან, ხო? შეუძლებელია ვინმე გესაუბრებოდეს და შენ არ გქონდეს მის შესახებ ინფორმაცია. აი ამ ინფორმაციის მიწოდებას როგორ მიაწოდებ ამ ინფორმაციას? თუ კი ჩვენ საქმისთვის გჭირდება, ეს აუცილებლად უნდა იყოს სწორად მიწოდებული, ძალიან მოკლედ, ლაკონურად გააკეთოთ წარდგინება პიროვნების ძლიერ მხარეებზე. მისი ძლიერი მხარეები უნდა დაასახელოთ რამდენიმე. ამას ქვია, მეგობრებო, ადამიანის პრომოუშენი. ამას ქვია, მეგობრებო, პიროვნების წარდგინება შესაბამის სიტუაციაში. აი ნახეთ, რას ნიშნავს პრომოუშენი. აი მაგალითად, ვინმე მინდა წარმოიდგინოს, მე წარმოადგინოს, მე საერთოდ ძალიან კარგი დიასახლისი ვარ. დიდი ოჯახი მაქვს, შვილები მყავს, შვილიშვილები და ასე შემდეგ. ძალიან მიყვარს სამზარეულო, ძალიან მიყვარს დელიკატესების კეთება და ხაჭაპურების ცხობა და აი მაგალითად, ეხლა ჩემმა მეგობარმა, ჩემმა პარტნიორმა თავის მეგობარს უნდა რომ წარუდგინოს მზია კერესელზე და უბნება: იცი რა მაგარი ქალია, ისეთ მაგარ ხაჭაპურებს აცხობს, ისეთი დიასახლისია და ისეთი ბებიაა და ისეთი ცოლია და ისეთი ის არის და აი მე შეგახვედრა და ის კაივე შესახებ ყველაფერს აგიხსნეს. აი თქვენ როგორ ფიქრობთ? ამ ადამიანს რაიმე მნიშვნელოვანი ითქვა, რომ მან მე Skyway-ის თემასთან დაკავშირებით ყურადღებით მომისმინოს? რა თქმა უნდა, არა. ესე იგი, პრომოუშენი კეთდება, მეგობრებო, იმ სიტუაციასთან დაკავშირებით, რა სიტუაციაში ამ ადამიანს ვახსნობ ჩვენს ახლობელს. აი ნახეთ, ახლა სიტუაცია ბიზნესში. სიტუაცია ორნაირია. შეიძლება ადამიანი დააპატიჟოს სპონსორი იმისათვის, რომ მან პრეზენტაცია ჩაატაროს. და შეიძლება ადამიანი დააპატიჟო, აი მაგალითად დღეს ტრენინგი არის და ტრენინგზე მოიწიო შენი ახალი პარტნიორი,
ან რაიმე ტრენინგზე თუნდაც შეიძლება პარტნიორი არ იყოს, მაგრამ ჩავატარო ესეთი ტრენინგი, რომელზედაც შეიძლება ის მოვიდეს და დაჭდეს და მომისმინოს, რომ პარალელურად მე კოუჩიც ვარ და ვატარებ კოუჩინგებს და ტრენინგებს, ასე ტრენინგებს ვატარებ და შეიძლება არ იყოს კაიბეის პარტნიორი, მაგრამ ამ ტრენინგზე მოხდეს, ხო? აი ამ ტრენინგთან მიმართებაში უნდა გააკეთოთ პრომოუშენი. იქ თუ მაგალითად პრეზენტაციასთან დაკავშირებით ადამიანს პრომოუშენს უკეთებ, უნდა თქვა, რომ ეს არის პიროვნება, რომელიც ძალიან კარგად ეკვება ამ საკითხებში, რომ არის 3 წელი ამ პროექტში, რომ გაიარა სხვადასხვა სახის, სხვადასხვა დონის ტრენინგები ევროპაში და ის არის კომპეტენტური და ის დეტალურად აგიხსნის იმ საკითხებს, რას ეხება ჩვენი პროექტი და რა შეთავაზებები აქვს ჩვენ კომპანიას. ეს ერთი პრომოუშენი, რომელსაც ადამიანი აკეთებს უბრალოდ მარტო პრეზენტაციას, მაგრამ თუ პიროვნება მოდის რაიმე ტრენინგზე, ან გინდა რომ გააცნოთ თქვა თქვენი სპონსორი როგორც ტრენერი და მას პერსპექტივაში თქვენ ასე ვთქვა გეგმავთ მასთან ერთად, რომ ის თქვენთან ერთად იმუშავებს და ხედავთ, გაქვთ ისეთი ხედვა, რომ თქვენ მასთან ერთად მუშაობა გინდათ, ესე იგი მაშინ თუ გინდათ ადამიანს აჩვენოთ თუ ჩვენ როგორ მუშაობთ, ასე შემდეგ რა ტრენინგები ტარდება, აი ამ შემთხვევაში სპონსორს უკეთდება პრომოუშენი კონკრეტულად აი ამ გამოცდილების კუთხით, რომ მაგალითად მე შენ გაგაცნობ ადამიანს, რომელიც 3 წლის განმავლობაში საქართველოსთან ერთ-ერთი პირველი იყო, რომელიც გადამზადებაზე წავიდა კომპანიაში, ყავს გადამზადებული ჯგუფი ამ ახალ ტექნოლოგიებთან დაკავშირებით, როგორც სპიკერები, ასე პროფესიონალები, ტრენერები და ასე შემდეგ, ხო? მას აქვს უდიდესი შედეგები ბიზნესთან დაკავშირებით, მას აქვს გაკეთებული საქართველოსში, არ ჩამოვარდებოდა საქართველოს ბრუნვებით და თქვა აქციების გაყიდვებით ევროპას და სხვადასხვა ქვეყნებს და არ ყოფილა არც ერთი კონკურსი, რაშიც მათ არ აქვს გამარჯვება მიღებული. ეს არის ჩემი გუნდი, რომელთან ერთადაც მე დღეს ვმუშაობ. ესე იგი, რა გაიგო ადამიანმა? მან გაიგო, რომ აქ არის ძლიერი პიროვნებების გუნდი, რომ მასში არიან ძლიერი ტრენერები, ესე იგი მას არ შეეშინდება, რომ ის მოვიდეს ჩვენთან, ისწავლოს, რომ ნაბიჯები გადადგას, გამიგეთ? და მას უკვე აქ ის უკვე ხედავს ამ ძალას და ის იმ ინტერესით მოდის, რომ დაინახოს სათავისოთ, რას მიიღებს ჩემთან რომ მოვა შეხვედრაზე, რას მიიღებს ლიდერთა საბჭოს რომელიმე წევრთან რომ მოვა შეხვედრაზე. გამიგე? აუცილებლად უნდა გაუსვათ მის ხასიათს, ხაზი, აი ეს ძლიერი მხარები გამოკვეთოთ ადამიანის და მორჩა. აი ესეთი მოკლე კონკრეტული ლაკონური პრომოუშენით, არა ჩემი თანდასწრებით, არამედ სანამ მოიყვან შეხვედრაზე მანამდე და მას უკვე აქ განწყობა კარგად მოგისმინოს და თქვენ იყავით დარწმუნებული, რომ 90% რასაც თქვენ ილაპარაკებთ, ის ამას მიიღებს, იმიტომ რომ ის მოამზადა მისმა მომწვევმა. აი მე დასაწყისში გავუსვი ადამიანის ქმედებებს, ჩვენი ერთ-ერთი პარტნიორის ქმედებებს ხაზი გავუსვი. ყველა ადამიანი ვინც მე მირეკავს და მესაუბრება ქალბატონი თია შუბიძის სახელით, მე იმ წუთში მესმის ტელეფონში, რომ ეს ადამიანი მზად არის და ზუსტად იცის ვის ელაპარაკება. მე უკვე ვიცი და ვგრძნობ მას რა აქ ნათქვამი ჩემზე და როგორი ენთუზიაზმით, როგორი ინტერესით მირეკავენ ეს ადამიანები და ჩვენი საუბარი ყველამ თავდება შედეგით. რატომ? იმიტომ რომ თია აკეთებს სწორ პრომოუშენს, მეგობრებო. აი შემდეგ ჩვენ რომ ზუმში შევხვდებით, ზუმში აუცილებლად შევხვდებით, მე ხლა უბრალოდ ამ ტრენინგების მერე ზუმში აღარ გეძახით, იმიტომ რომ არის აგვისტო, ხართ ზოგი დასასვენებლად სოფელში, ზღვაზე, ასე შემდეგ და არ მინდა რომ ეს კომფორტი დაგიღვიოთ და აი სულ მინიმალურ 1 საათიანი ტრენინგით ვიფარგლები და რახან არის აგვისტოს ბოლომდე დაისვენეთ ამ ტრენინგის შემდეგ მე თქვენ ზუმში არ დაგეძახებთ, მაგრამ როგორც კი აგვისტო დამთავრდება, შეუდგებით კარგად მუშაობას, ჩვენ პირველ შეხვედრას გავაკეთებთ ზუმის დარბაზში, სუყვანანი შევიკრიბებით და ამ თემაზე აუცილებლად გასწავლით, როგორ უნდა მოიქცეთ, თუ თქვენ გინდათ, თუ თქვენ პირადად ატარებთ შეხვედრას, უნდა ისწავლოთ ავტოპრომოუშენის გაკეთებას და საკუთარი თავის წარმოქმნა და შენს დონეზე დაყენება, როგორ არის საჭირო შენი ავტორიტეტის და იმიჯის, ამასაც გასწავლით და პლუს თქვენ მიიღებთ გამოცდილებას იმ ადამიანებისგან, ვისაც ეს გამვლილია, ვისაც გაკეთებულია, ვისაც ეს ძალიან კარგად გამოძის და აქვს შედეგები. თქვენ მიიღებთ მათგანაც, ასე ვთქვათ, რეკომენდაციებს და მოусმინეთ ამ ადამიანებს, ესენი როგორ აკეთებენ ამას. გამიგეთ ხომ? ეს ერთი პირველი შესავალი, რაც შეეხება პრომოუშენს, რას ნიშნავს და რას გვაძლევს პრომოუშენი ჩვენ მუშაობასთან დაკავშირებით. აი ნახეთ ახლა შემდეგი. ადამიანი მოვიდა სპონსორი,
რომელსაც ყავს ახალი პარტნიორი, რა ნაბიჯებია საჭირო იმისათვის, რომ ახალი პარტნიორთან ერთად ჩვენ საინტერესო გავხადოთ ჩვენი ურთიერთობა, მუშაობა არ დავტერთოთ ძალიან, არ დავძაბოთ, არ ვაჩვენოთ, რომ ჩვენთან არის სირთულეები და არც არის სირთულე, როცა არაფერი არ ეცერ თულია, მაგრამ როგორც კი სწავლობ რავაკეთოთ, უკვე ძალიან მარტივდება, ხო? პირველი, რომ მასთან ერთად აუცილებლად მიზნებზე უნდა ვისაუბროთ, ყველა ადამიანს თავისი მიზანია და ამ კომპანიასთან დაკავშირებით გამოვარკვიოთ თქვენ ახალ პარტნიორს რა მიზნები აქვს. ეს ერთი. შემდეგ მეორე. აუცილებლად ვისაუბრობ იმ ადამიანების რესურსზე, იმ ადამიანურ რესურსზე, რისი საშუალება აქვს თქვენს პარტნიორს, რომ მასაც ქონდეს, ასე ვთქვათ, სწორი არჩევანი გაკეთებული ამ ადამიანური რესურსიდან, რა არჩევანი გააკეთოს თავიდან და შემდგომ რა დაგეგმოს, ხო? მესამე, აუცილებლად უნდა დაიგეგმოს დრო. დრო არის ყველაზე ძვირფასი, მეგობრებო, უნდა გავუფრთხილდეთ ჩვენ დროს და თუ კი ჩვენ გვინდა გავარკვიოთ, რა დროს ფლობთ, რა დრო გვაქვს თავისუფალი, რა დრო გვაქვს დაკავებული, ჩვენ ამას ასე ზეპირად ნამდვილად ვერ ვიგებთ და ყველა ადამიანს გონია, რომ ძალიან დაკავებულია. კი, გონია, დარწმუნებულები ვართ ამაში. მაგრამ თუ კი ჩვენ სწორად მიუძგებით აი ამ დროის საკითხს და მე თქვენ გაჩვენეთ ცხრილს, სადაც ძალიან კარგად შეგიძლიათ დაინახოთ თქვენ თავისუფალი დრო, აუცილებლად უნდა განსაზღვროთ ჩვენი დროის რაოდენობა, ვისთან, რა დოზით, რა ენერგიით მუშაობთ, რომ ყოველთ ჩვენ დრო არ დავკარგოთ, ხო? შემდეგ მასთან ერთად გეგმავთ დაპატიჟებას, ამ ადამიანთან ერთად გეგმავთ დაპატიჟებას ახალი სტუმრების. შემდეგ როგორ უნდა ჩავატაროთ პრეზენტაცია, ამას ვწავლობთ. ადამიანმა, რომელმაც პრეზენტაციას მოისმინა, მასალაც გადაუგზავნეთ, ერთხელაც შევხვდით, ან ონლაინით ვესაუბრეთ, ხო, და ასე შემდეგ ამ ადამიანებს შემდეგ რა ჭირდებათ, რომ მას ჭირდებათ ყურადღება, რომ მას ჭირდებათ ხელის მიყოლება, რომ მისი მიგდება ჭყალებში ასე უყურადღებოდ არაფრით არ შეიძლება, რომ თქვას უარი, რომ იცით რა, მე ჯერ ამ ინვესტიციებში ზათარა ვარ და მოდით შემდგომში ჯერ სხვა რამე მაპრიორიტეტი მიუხედავად ამისა, რა დოზით უნდა ვიურთიერთოთ ამ ადამიანთან და როგორ გავაგრძელოთ ურთიერთობა, რომ ის მაინც ასე ვთქვათ არ დავტოვოთ უყურადღებოდ, ხო? აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია. და რა თქმა უნდა, გადაწყვეტილება ვისაც აქვს მიღებული, იმ ადამიანსაც და ვისაც არა აქვს მიღებული გადაწყვეტილება, ყველას აქვს რაღაცა საკითხები, კითხვები, რაღაც პრეტენზიებიც აქვს, შეიძლება შედავებები აქვს და ამასთან დაკავშირებით როგორ ვიმუშაოთ ამ ადამიანებთან, შედავებებთან დაკავშირებით, მეგობრებო, ხო? რა შეეხება მიზნებს, ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ხანდახან ადამიანებს ილუზია აქვს, რომ მოდიან იმ წუთში უნდათ შემოსავალი, იმ წუთში გონიათ, რომ რაღაცა ორ დღეში და სამ დღეში უნდა აშენდეს სისტემა, რომელიც ფეხი ფეხზე შემოიდებს და შემდეგ იცხოვრებს, ასეთი ილუზია რომ არ ქონდეთ, სწორად გაარკვიეთ და დააგეგმინოთ, უნდა დააგეგმინოთ, როგორ უნდა დავგეგმოთ და შევადგინოთ ჩვენი მიზნების სია, ასე ვთქვათ, გრაფიკი. რატომ გრაფიკი? იმიტომ რომ მიზნები არის გრძელვადიანი, მიზნები არის მოკლევადიანი, ხუთწლიანი, ექვსთვიანი, ერთთვიანი, ერთკვირიანი და ყოველდღიური. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? ამას რა თქმა უნდა ჩვენ აუცილებლად შევიტანთ ჩვენს სპეციალურ ვეულებში, ჩავიტერთ ამას აუცილებლად და ამავე დროს აი ეს მიზნები, რომელსაც ჩვენ ჩავიწერთ, იმ მიზნებსაც ჭირდება გეგმიური გაწერა. ერთ დღიანსაც, ერთ კვირიანსაც, ერთ თვიანსაც რა უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ჩვენ ამ მიზნებს მივახციოთ, ხო? ჩვენი მიზნები არის, მეგობრებო, დაკავშირებული გუნდის შექმნასთან, აქ მინდა გითხრათ, იმიტომ რომ მე მაგალითად ყველა ადამიანს ჩემი ნაცნობია თუ სხვისი ნაცნობია, როდესაც მე მათ ტელეფონზე ვესაუბრობდი და აი აქ არიან ახლები და დამემოწმებიან, ხო? ამაზე მე მათ ყველას აუხსენი და ჩავაყენე საქმის კურსში, რომ თქვენ მოდიხართ გუნდში, სადაც არის პროფესიონალიზმი, სოდნა, განათლება, წინსვლა, წარმატებები და ასეთ გუნდთან ერთად თქვენც გახდებით წარმატებული. აი ასეთ პოზიტიურ გარემოში მოდიხართ და გექნებათ პერსპექტივაში ბევრი რამ. ამ ადამიანებმა იციან, რომ ჩვენ აქ გვაქვს გუნდი, რომელიც სერიოზულად მუშაობს ამ საკითხებზე. მან უნდა იცოდეს ეს, ვინც აქ მოდის. გასაგებია, რომ ყავს მომწევი, გასაგებია, რომ სპონსორი ვარ, თქვა და ვესაუბრები, მაგრამ მან იცის, რომ ჩემს გარდა და მისი მომწევის გარდა აქ არის ძლიერი გუნდი, მეგობრებო. ერთი რამე უნდა იცოდეთ და ალბათ იცით და დამემოწმებით ამაშიც, რომ არ არსებობს საქმიანობა და ბიზნესი. ით უმეტეს სიტყვა ბიზნესი ითვალისწინებს მოგებას, შემოსავლებს, ხომ არა ბიზნესი არაფერთან არ ასოცირდება, ამავე დროს ბიზნესი ასოცირდება გუნდთან, მეგობრებო.
ერთი არის რომ ადამიანმა შეიძლება აკეთოს ფული და იმე წარმე იყოს და რაღაცა იყიდოს ან გაყიდოს, ეს ძალიან კარგია და მას ეს შემოსავალი აქ და ეხერხება გაყიდვები და ესეც პროფესიონალურად შეუძლია მან ჩვენთან ისწავლოს, მაგრამ მეორე არის რომ ის ამას აკეთებს გუნდთან ერთად, იმიტომ რომ გუნდთან ერთად შემოსავალი გაქვს იმდენჯერ მეტი, რამდენი გუნდის წევრიც ყავს. და მარტო გაკეთებული საქმეა, იმდენ წამე რუტინულად ვიყიდო, გაყიდო, ვიყიდო, გაყიდო და ასე შემდეგ, მარტო რამდენიც არ უნდა იმუშაო, მარტო 24 საათი ხო არ იმუშავე, ხო უნდა დაიძინო, ხო უნდა ჭამო, ხო უნდა ოჯახს მიხედო და ასე შემდეგ, შენ საშუალებას არ მოგცეს ფიზიკურად ადამიანს დროის კუთხით არ აქვს რესურსი, არც დროის, არც ფიზიკური რესურსი აქვს, არც ენერგიის რესურსი აქვს, რომ ან ამას ნებისმიერ ბიზნესს გაუძღოს, რომ მას მეტ მოგებაზე გავიდეს. შეიძლება ერთი და იგივე შემოსავალზე იყო, მაგრამ უფრო მეტ და მეტ მოგებაზე ვერ გახვალ, რაც ზოგადად არის ბიზნესის პრინციპი, თუ შენ არ შექმნი შენს გუნდს. აი სწორედ ამ გუნდის შექმნაში ჩვენ მოგეხმარებით, მეგობრებო და მე ამას გეუბნებით აბსოლუტური პასუხისმგებლობით, იმიტომ რომ ჩვენ გუნდის შექმნა ვიცით, არაერთხელ შეგვიქმნია გუნდი და გუნდის წევრების ასე ვთქვათ, შერჩევასში მოგეხმარებით. თუ კი თქვენ მოგცემთ საშუალებას თქვენი ადამიანური რესურსით, რა რესურსიც გაქვთ, რომ მათთან ერთად ამ რესურსთან შეხებაში მომიყვანოთ, რომ ჩვენ გუნდი შეგაქმნევინოთ. ამას ქვია მეგობრებო გუნდის შექმნა. და სხვა სახელი, რაღაც ტერმინოლოგიები, ქსელური ინდუსტრიის ტერმინოლოგიები, პირველ ხაზი და მეორე ხაზი და ასე შემდეგ, ასე არ ქვია. ამას ქვია მეგობრებო ადამიანების რესურსების სამსახურში ვიცოდეთ მუშაობა, ადამიანურ რესურსებში. არის ასეთი თანამდებობები, არის ასეთი განყოფილებები დაწესებულებებში, ზუსტად ეს არის, რასაც ჩვენ ვაკეთებთ. გამიგეთ? თუ კი ჩვენ ვიცით ურთიერთობები, თუ კი ჩვენ ვიცით მოლაპარაკებები, თუ კი ჩვენ ვიცით შეხვედრა როგორ დავნიშნოთ, თუ კი ჩვენ ვიცით ადამიანი რომ ყურადღებით არ დავტოვოთ, რა უნდა გავაკეთოთ, როგორ დავაპატიჟოთ, როგორ გავაცილოთ, როგორ მივიღოთ, როგორ ჩაუტაროთ პრეზენტაცია, როგორი სპიკერები ვიყოთ, ხო? როგორ გავაკეთოთ საქმიანი მოლაპარაკებები, ეს არის ჩემო ძვირფასება ზუსტად გუნდური მუშაობა. ამიტომ აი ამ გუნდურ მუშაობასთან დაკავშირებით მინდა ძველ პარტნიორების გასაგონათაც თქვა და ახლებისთვისაც თქვა, რომ ჩვენ შეგაქმნევინებთ გუნდს და გასწავლით გუნდთან როგორ უნდა იმუშაოთ, რომ მას ქონდეს განვითარება. თქვენ გუნდს ქონდეს განვითარება და თქვენი სისტემა მიდიოდეს სიღრმეში და ვითარდებოდეს და ვითარდებოდეს. ესე იგი, დუბლიცირება ხდებოდეს იმისა, რასაც თქვენ აკეთებთ. თქვენ ხომ გინდათ, რომ თქვენი გაკეთებული საქმე გაიმეოროს თქვენმა პარტნიორმა? იმისათვის რომ გაიმეოროს, საკმარისი არ არის რომ მარტო სიტყვიერად უთხრა ეს. იქ უნდა აჩვენო ბევრი სხვა მაგალითები, რომ თქვენმა გუნდმა თქვენ გაგიმეოროთ. გამიგეთ? ამიტომ როგორ უნდა გაგიმეოროთ, რანა ბიჯები უნდა გადადგა, როგორ უნდა აჩვენო ეს შენს გუნდს, ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენ ამის შესახებ აუცილებლად გვექნება შემდგომ კიდევ ტრენინგები, ხო? რა თქმა უნდა, გარდა იმისა რომ არსებობს ვიზუალური ინსტრუმენტები, ვთქვათ, რეკლამები, სარეკლამო ვიდეო მასალები, ვიზიტკები და ასე შემდეგ დაბადებები, მოსაწვევები და ასე შემდეგ, ეს არის ვიზუალური მასალა, რომელიც ადამიანს ემუნებ ხელში რომ მიატოდი მაგალითად და სადმე დაბადებ. ან გაუგზავნი ონლაინ მოპატიჟებას, ან რაღაცა ასეც, მაგრამ ყველაზე მთავარი მაინც არის ის ურთიერთობები და ამ ურთიერთობების დახვეწა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ბიზნეს ურთიერთობები უნდა ვისწავლოთ. ამას ქვია ბიზნეს ურთიერთობები და მომგებიანი ურთიერთობები. ჩვენ ამას თუ ვისწავლით, მეგობრებო, ჩათვლით, რომ თქვენ ბიზნესში ძალიან წარმატებული იქნებით. მოკლედ, იმისათვის რომ დაიწყოს ის ნაბიჯები, რასაც ქვია წარმატების ნაბიჯები, აუცილებელია ესე იგი, რომ კონტაქტებისთვის ადამიანის რესურსები გავაკეთოთ, როგორც გავწეროთ, როგორც სია. გამოყოთ ის ადამიანები და ის ჯგუფები, რომლებიც არიან მნიშვნელოვანი ჩვენი ხედვით და ჩვენი ინტუიციით და დაიწყოთ ასეთი სახით მუშაობა, დაბადებები, ტელეფონის ზარები და ასე შემდეგ. როგორ უნდა ვილაპარაკოთ ტელეფონზე, რა მანერით, როგორ უნდა გამომიყურებოდეთ შეხვედრებზე, როგორი ინტონაციით უნდა დაიწყოთ საუბარი, რამდენი წუთი უნდა ვილაპარაკოთ ტელეფონზე, ხო? სამ წუთზე მეტი რომ არ უნდა ვილაპარაკოთ, რომ არ უნდა დაიწყოთ პრეზენტაციების ჩატარება ტელეფონზე, რომ არ უნდა დაიწყოთ ჭორაობა. აი მაგალითად ადამიანს ახასიათებს რომ მოიკითხავ უამრავ რამეს მოგიყვება, უნდა გქონდეს უნარი რომ სადღაც საუბარი გააჩერო და გადახვიდე შემდეგ წინადადებაზე. თორემ ასე შეიძლება 3 საათი ილაპარაკოთ ტელეფონზე და ყოველგვარი დაპატიჟება შემდეგ უკვე გამორიცხულია, ხო? როგორ უნდა დაგეგმოთ დრო? აი ეს დაპატიჟების დროც აუცილებლად უნდა დაგეგმილი უნდა ქონდეს. უნდა ჩართო საათი, წუთზომი და უნდა უყურო ამ საათს, რომ 3 წუთზე მეტი და 4 წუთზე მეტი არ უნდა გადააცილო დაპატიჟების მომენტი. ამ შემთხვევაში თქვენ ყველაფერი კარგად და სწორად გამოგივათ, ხო?
აი მაგალითად ახლა მინდა გაჩვენოთ სლაიდი, რომელზედაც სწორედ ის არის აღნიშნული, რომ ჩვენ აღმოვაჩენ ჩვენ ცხოვრებაში უამრავ თავისუფალ საათებს და დროს, უამრავს. თუ კი ჩვენ აი ამ გრაფიკს შევავსებთ. დავიწყოთ დილის 8 საათიდან, აღვაქ დაგეგმილი და ყველა დეტალი უნდა ჩაწერო. ვიღვიძებთ 8 საათზე, 9 საათზე პირშვიბა, 10 საათზე საუზმო, 11 საათზე რაღაცას ვაკეთებ, 12 საათზე კიდე ასე შემდეგ და რამდენიც არ უნდა ავსოთ აქ ყველა დეტალი ყოველ დღიურად. მთლიანად მაინც ვერ შეავსებთ, იმიტომ რომ შეუძლებელია რომ 1 საათი გჭირდებოდეს მაგათაც პირის დასაბანად, ხო? ჩაწერო 9 საათზე პირშვიბან, მაგრამ 9-დან 10 საათამდე სულ 2 წუთი დაგჭირდა, 5 წუთი დაგჭირდა, ამში დანარჩენი დრო გაქვს თავისუფალი და აი ამ დროს ასაკეთებ. გამიგეთ? ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი რომ თქვენ აი ამ ცხრილს მიაქციოთ ყურადღება და ძალიან გთხოვთ, ძალიან გთხოვთ რომ თქვენ ეს აუცილებლად დაამუშავოთ აი ეს ცხრილი და გააკეთოთ. გამიგეთ? და აუცილებლად გაწეროთ ასეთ ცხრილში, აქ როგორ არის ახლა დროები აქ ასახული საათობრივი და აქ არის დღეები, ორშაბათი, სამშაბათი, ოთხშაბათი, ხუთშაბათი და აქ არის თვეების რაოდენობები. თუ წინასწარ აქვს გაწერილი კვირეები და თვეები, ესე იგი თქვენ საკმაოდ სერიოზულად აკეთებთ თქვენ საქმიანობაში, აქტიური მონაწილე ხართ. თუ ეს ასე არ არის, გაწერთ ერთ კვირას და დააკვირდებით ამ კვირაში რამდენი გაქვთ თავისუფალი დრო. აი ამ თავისუფალ დროს შემოძვირფასებო, რაც უკვე დაგეგმილი გაქვთ და დანარჩენი დაგჭირდება თავისუფალი დრო, ჩათვალეთ რომ ეს თავისუფალი დრო შეგიძლიათ გამოიყენოთ Skyward Community-ს საკითხებთან დაკავშირებით და მე პირობას გაძლიერებ то тут თქვენ ამას სისტემატურად გააკეთებთ და იმ დროს თუნდაც დაბადებისთვის გამოიყენებთ თქვენი ცხოვრება ხვალზეთ ერთი კვირის და ერთი თვის შემდეგ გახდება აბსოლუტურად სხვანაირად აქტიური, პოზიტიური, შედეგებიც გექნებათ, შემოსავალიც გექნებათ და აუცილებლად შექმნით თქვენთვის საოცნებო გუნდს, რომელიც აუცილებელია ცხოვრებაში ადამიანს კონდეს. გამიგეთ? ну რა თქმა უნდა, ამ აღრიცხვიანობას ვაკეთებ ყველაფერს ვაკეთებთ ჩვენს ყოველდღიურ ზეულებში. კალენდარი რომელსაც აქ იქნება იდეალური და აქ ხაზგასით მინდა გითხრათ რომ ყველაფერი რაზედაც ჩვენ ლაპარაკობთ თუ ამას სისტემატიური სახე ექნება თუნდაც ყოველდღიურად ერთი ადამიანის მოწევა ან სამი ზარიდან ორი მოწევა, სამი მოწევა, ხუთი მოწევა, ხო? გნებავთ ონლაინში, გნებავთ ისე როგორც გითხარით ღია სივრცეში და ასე შემდეგ. თუ ამას თუნდაც ერთი კვირა გადაბულა სისტემატურად გააკეთოთ თქვენ იმ პუჩში დაინახავთ იმ შედეგებს, რომ შეხვედრები ჩატარდება და აუცილებლად გექნებათ, მეგობრებო, აუცილებლად გექნებათ შედეგი გაფორმებების კუთხითაც და შემოსავლების კუთხითაც. ხო, რა შეიძლება ახლა ამ სლაიდს მაგალითად აქ ზუსტად ის რაღაცა ვიზუალურად ლამაზ ფერებში არის გამოხატული, რას ნიშნავს სისტემატიურობა, როდესაც თქვენ აი გიჩნდებათ ადამიანები ბევრი რომელიც შემოდიან კომპანიაში, თუმცა ყველა შეიძლება არ გახდეს თქვენი გუნდის წევრი. ანკაც შემდეგ და შემდეგ მოხდება გაფილტრო და ნელ-ნელა თქვენ აღმოაჩენთ თქვენსავით თქვენს ინტერეს თქვენაირი ინტერესების მქონე ადამიანს, რომელიც თქვენსავით იმუშავებს, ხო? და ყველგან არის მაგალითად ყველა საქმიანობაში, ყველა ბიზნესში და ჩვენთან მითუმეტეს აუცილებელი არის ურთიერთობების დალაგება და სწავლა, როგორ უნდა ვიურთიერთოთ ადამიანებთან, როგორ უნდა ვიურთიერთოთ პარტნიორებთან და ასე შემდეგ. ელემენტარულად როგორ ვილაპარაკოთ ტელეფონზე, რომ უნდა ვისაუბროთ 3 წუთი და მეტი არა, რომ უნდა ზარის გაშვებისთანავე სალამი რომ არ უნდა დაგვავიწყოს და უცებ და ვიკითხოთ აქ თუ არა მას 2 წუთი დრო, 3 წუთი დრო. შეგვიძლია დასახელო 5 წუთი, შეგვიძლია თქვა 3 წუთი, გამიგეთ? აი ეს 3 წუთი აუცილებლად უნდა იკითხოთ აქ თუ არა მას თავისუფალი, იმიტომ რომ შეიძლება ყავდეს პატარა ბავში, შეიძლება ყავდეს ამანტყოფი სახში, ხო? და 1000 რაღაცა კი შეიძლება გისმენდეს, მაგრამ ბოლომდე ვერ გაიგოს და ვერ დაილეკოს ის ინფორმაცია, შერასაც ეუბნები, საერთოდ დავწელა შენ დააბადეჟება, თუ კი ის ამიშვის იმ მომენტში მზად არ არის. აი ეს არის ძალიან ელემენტარული, მაგრამ იცით, მიუხედავთ იმისა, რომ ეს არის ელემენტარული ნაბიჯები ადამიანებს ეს ავიწყდებათ. ან არიან ემოციაში, ან ურეკავენ ძალიან ახლობელ ადამიანს, მეგობარს და მე რა მოხდა რომ უცებ უთხრა ეს დააბადეჟებათ და ყველაფერი ახლობელს და ოჯახის წევრთან ყველაზე მეტად უნდა დაიცვათ ეს ნორმები და კრიტერიუმები, რომელსაც გასწავლით მეგობრებო. ახლობელთან უფრო უნდა დაიცვათ, იმიტომ რომ ჩვენ მასთან ასე ვთქვათ, ჭყალებში მოშინაურებულები რომ ვართ, ისინი ჩვენგან ინფორმაციას ბიზნესზე არ ყიდულობენ ჩვენგან, არ იღებენ ამას. თუ გინდათ რომ მიიღონ თქვენმა ახლობლებმა ინფორმაცია, მეგობრებმა, დაქალებმა და ასე შემდეგ, აი ამ წესების დაცვით უნდა გავაკეთოთ ყველაფერი, ხო? ამ წესების დაცვით და ამ შემთხვევაში ისინი უფრო მეტად ყურადღებიანები იქნებიან თქვენს მიმართ და მოგისმენენ.
იმაზედაც კი არის მითითება, რა უცებად მელა უნდა ელაპარაკო, კაფიოდ უნდა ელაპარაკო კონკრეტულად და მოკლედ. რა შეიძლება მოკლედ, არ უნდა იყოს ეს ჭორომის დონეზე, არ უნდა იყოს იუმორის დონეზე, არ უნდა იყოს სასაცილო, მას უნდა აჩვენოთ, რომ თქვენ ხართ ძლიერი ადამიანი, რომ რა საქმესაც თქვენ აკეთებთ, ის არის ძალიან სერიოზული საქმე და გინდა, რომ მასაც საჩუქრად გაუკეთო ეს წინადადება და შანსი მისცე. და შენ ხმაში უნდა იგრძნობოდეს, რომ შენ ხარ წარმატებული ადამიანი და შენ გჯერა იმისი, რასაც აკეთებ, მეგობრებო. შენს ხმას უნდა ეტყობოდეს, რომ შენ ამ საქმის გჯერა ნამდვილად. თუ გაკალებ და ეჭვი გაქვს საკუთარ თავის მიმართ, ეს ხმაშიც აისახება და არა მგონია, რომ ადამიანი დაინტერესდეს, როცა ხედავს, რომ შენ თვითონ არ ხარ დარწმუნებული. ადამიანები ამას ტელეფონშიც გრძნობენ, არა თუ შეხვედრაზე, გამიგეთ? ასე შემოძვირფასებო, ადამიანი დაგთანხმდებათ შეხვედრაზე თუ არ დაგთანხმდებათ, ყველა შემთხვევაში ძალიან მოგძალებულად გრძნობიანად ემშვიდობებით და რა თქმა უნდა, პირველი მაგალითად, რასაც მე თქვენ ამ კუთხით რეკომენდაციას გაგიწევთ, ზარის დასრულებისას ეცადეთ, რომ ბოლო სიტყვები იყოს თქვენი ნათქვამი. არა ნახვამდის მაგალითად, არამედ ბოლო სიტყვები მაგალითად. არ არის თქვა არ დაგთანხმდათ შეხვედრაზე, ხო? ეუბნებით, არ არის პრობლემა. მე თქვენ რამდენიმე ხანში დაგიკავშირდებით. თქვენ თუ შენ თუ ვინც არის, ხო? შეიძლება უბრალოდ ადამიანს არ ცალია, შეიძლება არ არის ამისი ზად, შეიძლება ვერ დაიგო, სად უნდა მოვიდეს და რაღაცა აირიდა თავიდან, ხო? თუ შეატყობ, რომ ასე ეჭვი შეეპარა და რაღაც ვერ გაიგო და უამრავ კითხვას გისმოს, ეუბნები, ეხლა მე 3 წუთზე მეტი დრო არ მაქვს და მე შენ კიდევ დაგირეკავ, გადმოგირეკავ და უფრო დეტალურად აგიხსნი. ან შევხვდეთ და აგიხსნი დეტალურად. არ არის პრობლემა. და ასე შემდეგ, ხო? ეცადეთ, რომ ბოლო წინადადებები და სიტყვები თქვენ მხარეს იყოს და არავითარ შემთხვევაში ტელეფონი არ დაკიდოთ და დაამთავროთ საუბარი, როდესაც ის საუბრობს. მისი საუბრის მერე თქვენ თქვენი სიტყვა უთხარით და ისე დაემშვიდობენ. ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, ხო? აი, ეს არის ძალიან წვრილმანი დეტალი, მაგრამ უდიდესი მნიშვნელობა აქვს თქვენ შემდეგისათვის. გამიგეთ? არსებობს ასევე, მეგობრებო, ბიზნეს ურთიერთობისათვის ელექტრონული ფოსტები. ელექტრონული ფოსტა ძალიან კარგი საშუალება არის, რომ მიწერ მოწერა ვაწარმოოთ აი ამ ჩვენი პროექტის შესახებ და ეს არის ძალიან კარგი, მაგრამ არის ერთი მაგრამ, დააკვირდეთ. არიან პიროვნებები, რომლებისთვისაც ელექტრონული ფოსტა არაფერს არ ნიშნავს, იმიტომ რომ ისინი საქმიანი ადამიანები არ არიან. რიგითები არიან და ელექტრონულ ფოსტაზე წელიწადში ერთხელაც არ შედიან. ამიტომ თქვენ ამ მეთოდს ურთიერთობისთვის მათთან ვერ გამოიყენებთ, მაგრამ არის სერიოზული კატეგორია საქმიანი ადამიანები სამსახურეობრივად, თანამდებობრივად, ბიზნეს კუთხით, ბიზნეს გარემო წარმომადგენლები, რომლებთანაც შეიძლება ზარის განხორციელება ისეთი მნიშვნელოვანი არ იყოს, როგორც ელექტრონულ ფოსტაზე მიწერილი მოწვევა. თუნდაც ონლაინში დაბადება. ის აუცილებლად გაქცევთ პასუხს ელექტრონული ფოსტის მეშვეობით. თუ ხედავთ, რომ ის პასუხს აქვს, შეგიძლიათ გაგზავნოთ ელექტრონულ ფოსტაზე წერილი, ან ტელეფონით გაიგოთ ელექტრონული ფოსტა მისი. გააკეთოთ ზარი, მიესალმოთ, მოიკითხო და უთხრათ, თქვენი ელექტრონული ფოსტა მომაწოდეთ, მე მინდა რომ თქვენ წერილი გამოგიგზავნოთ და მინდა რომ ახალ პროექტთან დაკავშირებით მოგცეთ ინფორმაცია. მე თქვენ ელექტრონულ ფოსტაზე მოგცემთ მასალებს, ძალიან გთხოვთ გაეცანით და შემდეგ მე და თქვენ შევხვდებით ამ საკითხთან დაკავშირებით და ვისაუბრებთ. მე თქვენთან შემოთავაზება მაქვს, წინადადება მაქვს, ბიზნეს წინადადება მაქვს და ასე შემდეგ. ამ დროს არაფერზე არ საუბრობთ. უბრალოდ ეუბნები, რომ ელექტრონული ფოსტის მისამართი მჭირდება, რომ მე თქვენ წერილი გამოგიგზავნოთ და უგზავნეთ წერილს. ესენი არიან კატეგორია, სხვათაშორის მაღალი დონის კატეგორია, მაინც ითვლება მაღალ დონეში, ვინც ელექტრონული ფოსტით სარგებლობს, აკეთებს მიწერ-მოწერას საქმიანი წერილებით. ეს ადამიანები ძალიან სერიოზულად ათვარიერებენ თავის ელექტრონულ ფოსტას. ძალიან სერიოზულად ათვარიერებენ რა წერილები მოსდით ასე შემდეგ. გამიგეთ? და ამას უყურებენ უფრო სერიოზულად, ვიდრე ამ ადამიანს თქვენ დამეგობრებული კაფ მესენჯერში და ასეთივე მასალას, ასეთივე წერილს აგზავნით მესენჯერის მეშვეობით. არ შეგეშალოთ ადამიანებთან რა მიმართულებით უნდა იურთიერთოთ. არ შეგეშალოთ, მეგობრებო. არიან კიდევ მეორე კატეგორია, ვისთანაც მხოლოდ ელექტრონული ფოსტით ურთიერთობთ. არის კატეგორია, რომელსაც ეკითხები სად გირჩევნიათ, რომ მე თქვენ მასალა გამოგიგზავნოთ. გამიგეთ? არავითარ შემთხვევაში შენინებით არ აგზავნი მესენჯერში, ვოტსაპში, ისე ასე, არავითარ შემთხვევაში ადამიანს კითხეთ, სად უფრო მას ეკომფორტება, რომ ინფორმაცია ნახოს. კითხეთ, ზარი ხომ უნდა განახორციელოთ, ხო? და შემდეგ გააგზავნეთ, ხო? ყველაფერი უნდა შეთანხმებული იყოს კლიენტთან. თუ კი ვრეკავ და თუ კი გვინდა, რომ მას მასალა მიცეთ, ინფორმაცია მიცეთ, დავპატჟოთ, ვიმეგობროთ და ბოლოს და ბოლოს გავაცნოთ პრეზენტაცია ჩვენი პროექტის,
მას უნდა ვკითხოთ, სად ურჩევნია ამის მიღება, ამ ინფორმაციის? სად ურჩევნია შეხვედრა, სად ურჩევნია მიღება ინფორმაციის, როდის, რა სიტუაციაში და ასე შემდეგ. ჩვენი ნებით ნუ გავაკეთებთ არჩევანს, ხო, როგორ მოიქცეთ. გამიგეთ? მოკლედ, ტელეფონზე საუბართან დაკავშირებით ძალიან ბევრი სწავლებებია, არის პრაქტიკული გამოცდილებები, მეგობრებო. ჩვენ შეგვიძლია ეს სხვათა შორის ზუმში რომ შევხვდებით, პრაქტიკულად გავიაროთ ტელეფონზე ზარების განხორციელების მეთოდიკა. როგორ შეიძლება რომ განახორციელოთ ზარები, როგორ დაუბადეთ ადამიანი, რა ტერმინოლოგიით ვილაპარაკოთ, რა მანერით ვილაპარაკოთ, როგორი ხმა უნდა გქონდეს და ასე შემდეგ. ერთი კარგი გამოცდილება მაქვს, როდესაც მე ამ სამუშაოს ვატარებდი წინა კომპანიაში და თქვათ არ ვიყავი ხასიათზე, მაგრამ მე ზუსტად ვიცოდი რომ ის დღე არ უნდა გამომეტოვებინა იმ დღეს მქონდა შესასრულებელი სამუშაო. სპეციალურად თავდი ხოლმე მუსიკა, ძალიან მიყვარს მე მუსიკა, საესტრადო. დილიდანვე მოვდიოდი ხასიათზეა მუსიკის მეშვეობით და როცა უკვე ვიგრძნობდი რომ ვიყავი ასე თქვათ ენერგიულად, მხოლოდ მერე ვრეკავდი ჩემს მეგობრებთან და ახლობლებთან და ისევე პარეშებოდი და მინდა გითხრათ რომ საკმაოდ სერიოზული და ესეთი ისეთ ახლობ ერთმა ახლობელმა ეს მითხრა პირდაპირ რომ ისეთ ხასიათზე ვიყავიო და შენი ზარი რომ შემოვიდაო ტელეფონიდან აი ენერგეტიკა მოდიოდაო, ისეთი მხიარული რაღაცა პოზიტივი ესეთი ენერგეტიკა წამოვიდა შენგანო რომ ისეთ ხასიათზე დავდექი რომ რა ვიციო, დიდი მადლობა ამისთვისო. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს შენ რა ხმაზე დარეკავ, როგორი ხმა გაქვს, რა ტონალობით რეკავ და ასე შემდეგ. რა დღის რა პერიოდში რეკავ, ამასაც მნიშვნელობა აქვს. რამდენი ხანი ლაპარაკობ, როგორი ემოციით საუბრობ და ნუ ასე შემდეგ. გამიგეთ? აი ამ დეტალებზე ჩვენ შეგვიძლია უბრალოდ პრაქტიკული მუშაობა ჩავატაროთ ზუმში, ვივარჯიშოთ ზარებთან დაკავშირებით და იქნება ძალიან საინტერესო. მე გთავაზობთ რომ ზუმში რომ შევიკრიბებით ერთ-ერთი ასე ვთქვათ ინტერაქტიული სამუშაო ჩავატაროთ ტელეფონის ზარებთან დაკავშირებით. როგორ დავუპატეჯოთ ახლობლები, რომ ისინი დაინტერესდნენ და მოვიდნენ ჩვენ შეხვედრებზე. როგორ გავაკეთოთ პრომოუშენი? შეიძლება თქვენ სპონსორთან შეხვედრას არ უკეთებთ თქვენს მეგობარს, მაგრამ რა ხან ის მოდის შეხვედრაზე რომ თქვენ მოგისმინოთ, ესე იგი თქვენ იქ აკეთებთ ავტო პრომოუშენს და პრომოუშენს იმ თემაზე, რა თემაზეც უნდა ელაპარაკოთ. ესე იგი ამ Skyway-საც პრომოუშენი ჭირდება. გასაგებია რომ ჩვენ პრეზენტაციას ტელეფონზე არ ვატარებთ, მაგრამ არც იმას არ ვეუბნებით რომ იცი რა არის, არის რაღაც ახალი ტრანსპორტი, ასე ქვია, ისე ქვია და მოდი შევხვდეთ და აგიხსნი. ასეთი რაღაცაც შეურაცხყოფილი არის ჩვენი ბიზნესისათვის და ეს არ არის იმიჯი ჩვენი ბიზნესისათვის, ხო? ყველაფერს ჭირდება მაღალ დონეზე წარდგინება. არ ზედმეტი არ უნდა მოგივიდეს და არც უნდა დააკლო, რომ ადამიანი დაინტერესო. თუ ის არ დაინტერესდება, იმ შენი ორი წინადადებით უნდა დაინტერესდეს. თუ ის არ დაინტერესდება, ის არ მოვა. ან პრიორიტეტს სხვა რამე ჩათვლის, რომ იმ მომენტში პრიორიტეტი სხვა არის. ამ დროს შეიძლება ეს უფრო ძვირფასი თემა იყოს, ვიდრე ის, რაზედაც ის ამ დროს კარგავს და სადღაცას მიდის, ხო? მოკლედ, ამას ჭირდება პრაქტიკული მუშაობა და მე გპირდებით, რომ ზუმში რომ შევიკრიბებით პირველივე შეხვედრაზე, ჩვენ დიდი ხანი ერთმანეთი არ გვინახია ზუმში, გადავწყვიტოთ და დავიწყოთ ამ თემაზე მუშაობა. ესე იგი, ერთი თემა იქნება ტელეფონის ზარი და დაპატიჟება. და დაპატიჟებას აუცილებლად ახლავს პრომოუშენები, პარალელურ რეჟიმში ვისწავლით პრომოუშენის გაკეთებას. მეგობარზე, ახლობელზე, თემაზე, სპონსორზე და საკუთარ თავზე. ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? აი ამას ვისწავლით და თქვენ ეს ყველგან გამოგადგებათ, მეგობრებო. მაგრამ ეს უნდა გქონდეთ იმდენად ბუნებრივად, ეს არ უნდა იყოს ხელოვნური, ეს უნდა იყოს აუცილებლად გულწრფელი და ვიზედაც ვლაპარაკობთ, ეს უნდა იყოს სიმართლე და არ უნდა იყოს ტყუილი. არავითარ შემთხვევაში. ტყუილების მოგონება და ადამიანის ზეცაში აყვანა ამ დროს ის ამ დონის არ არის, ასეთი რაღაცა საჭირო არ არის. გულწრფელობა, სიმართლე და ადამიანი იყიდის თქვენგან ამ ინფორმაციას და მოგისმენთ ძალიან გულგასმით. გამიგეთ? ასე რომ ასე, რა თქმა უნდა, ამ შეხვედრაზე ჩვენ უნდა დავიცვათ, გნებავთ ონლაინში და გნებავთ ისე შეხვედრაზე, აუცილებლად უნდა დავიცვათ. ჩაცმა და ხურის იმიჯი უნდა გამოვიყურებოდეთ სათანადოდ და ასე შემდეგ, ხო? და შემდეგ უკვე მეგობრებო, როდესაც ეს ადამიანები გადაწყვეტილებას გებულობენ და მოდიან ჩვენთან შეხვედრაზე და ისინი რეგისტრაციას აკეთებენ ჩვენს პლატფორმაზე, მათ რა თქმა უნდა აუცილებლად ლამაზად და სწორად უნდა ვაწარმოოთ მათთან, ეს არის კლიენტი, რომელიც გადარეგისტრირდა, უნდა ვაწარმოოთ გაყიდვის თემა. როგორ უნდა გავყიდოთ ჩვენი პროდუქტი, რომელსაც დღეს ქვია საინვესტიციო ფონდში ინვესტიციის შემოტანა
სატრანსპორტო სისტემების, ინოვაციური სატრანსპორტო სისტემების ტექნოლოგიების აქციებში, პაკეტებში. აი ეს გაყიდვის მომენტიც თემა ძალიან სერიოზულია, როგორ უნდა გავყიდოთ პაკეტი, რა უნდა უთხრათ ადამიანს, როგორ უნდა უთხრათ, როგორ უნდა აუხსნათ, რომ მას მოვანდომოთ ესა თუ ის პაკეტი, $40, $100, $5000, თუ $10000, ამასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ამაშიც მყავს ჩვენ გამოცილი პარტნიორები და ლიდერები, რომლებსაც მე თხოვდა შემდეგ აი ამ ზუმის პროგრამაში, შემდეგ ტრენინგზე უკვე გვექნება მეგობრებო გაყიდვის თემა. როგორ უნდა გავყიდოთ ჩვენი სააქციო პაკეტები სარფიანად? გასაგებია, რომ კომპანიას აქვს აქციები და დისკონტები და ასე შემდეგ, გაპიარებულია და იქ რეკლამები დევს, მაგრამ მე რა ახალი კლიენტისათვის დევს არაფერს ანაშენ, შენ თუ სწორად არ აუხსნი და კარგად არ მიაწოდებ ინფორმაციას, თუ მისთვის რა იქნება მომგებიანი. როგორი ტონით უნდა უთხრა, როგორი სახით უნდა უთხრა, როგორ უნდა აჩვენო ეს ყველაფერი და ну, მოკლედ, გაყიდვების თემა ძალიან მნიშვნელოვანია. ესე იგი, იმის შემდეგი ტრენინგი ჩვენ გვერდით ექნება გაყიდვების თემასთან დაკავშირებით. გამიგეთ? და მოლაპარაკებების დასრულების, ასე თქვა, წერტილის დასმის, ასე დავარქვა, წერტილის დასმის პროცესი. როგორ დავასრულოთ მოლაპარაკება სარფიანად? რითი მთავრდება, რა წინადადებებით, რა უნდა ვთქვათ, ხელი უნდა ჩამოვართვათ თუ პირზე უნდა ვაკოცოთ თუ მიულოცოთ თუ თანხა უნდა გამოვართვათ ხელში? წარმოგიდგენიათ, რამდენი დეტალი არის გასათვალისწინებელი. აი ეს სწორად მოლაპარაკებების სწორად წარმოება და დასრულება არის მნიშვნელოვანი ეტაპი, იმიტომ რომ დასრულება ნიშნავს ინვესტიციის გაკეთებას. რა არის ინვესტორი? ინვესტორი ვინ არის? ინვესტორი ის არ არის, ვისაც ჩვენ ველაპარაკებით, ის არ არის კლიენტი, რომელიც დარეგისტრირდა, არც ის არ არის ინვესტორი, არის ადამიანი, რომელმაც ფული გადაიხა და უკვე. აი ფულის გადახდის პროცესი, როგორ უნდა წავიდეს ბანკში, როგორ უნდა დადოს თანხა, როგორ, რანაირად უნდა ვუთხრათ ჩვენ ეს, რომ სწორად გავაკეთოთ ყველაფერი, აი ეს პროცესიც უნდა გასწავლოთ, ხო? მაგრამ სანამ დარეგისტრირებამდე მივალთ, მანამდე გავიაროთ დაპატიჟება, ტელეფონის ზარი, რომ უშენის თემა, მეგობრებო, ხო? როგორ უნდა ვისაუბროთ ტელეფონზე, რა დეტალები უნდა გავითვალისწინოთ, ხო? და შემდეგ უკვე როგორ უნდა გავაკეთებინოთ არჩევანი ადამიანს, რა პაკეტი უნდა ერჩიოს და როგორ დავსვათ წერტილი, ესე იგი, როგორ დავასრულოთ სარფიანი მოლაპარაკება სარფიანად. აი ეს არის მთელი თავიდან ბოლომდე ჩვენი სატრენინგო მასალები, მეგობრებო. ასე რომ ახლებს კიდე ერთხელ ვუმოცა, რომ ჩვენთან ერთად არიან, წინ შემდეგ ორ ტრენინგზე გელოდება ძალიან საინტერესო თემები. მანამდე გადახედეთ საპრეზენტაციო მასალებს, მეგობრებო, გადახედეთ ამ ვიდეო მასალებს, რომ თქვენც იყოს საქმის ყურში და ასე ვთქვათ, ბევრი მასალა ნახეთ, საინტერესო ახალი ამბები ნახეთ, რომ გქონდეთ აი შინაგანი ემოცია და ენთუზიაზმი, რომ გინდოდეთ თქვენი ახლობლების მოწვევა და დაპატიჟება ჩვენს თემაზე და ჩვენ გასწავლეთ უკვე დანარჩენს, რომ სწორად გამოგივიდეთ და შედეგიანი იყოს თქვენი მოწვევა, ხო? აი მე მინდა დღევანდელი ტრენინგი ამით დავასრულო, მეც არ გავაგრძელებ. გისურვებთ კარგ დასვენება, ჯერ კიდევ ზაფხულის სეზონია, ვიცი რომ თქვენ მუშაობთ საკუთარ თავზეც და თქვენ გუნდებთან ერთად. გისურვებთ წარმატებებს, ძვირფასებო და გემშვიდობებით შემდეგ პარასკევამდე. დიდი მადლობა ყურადღებისათვის. კარგად ზანდებოდეთ.